ქრისტე აღდგა. ძვირფასოდელებმა ყურებლებო, გადაცემა კვირია კი ტრადიციულად. მოგესალმებათ და ბედნიერ მშვიდობიან კვირას გისურვებთ. სამაი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით მომლოცველები წმინდა სვიმონ კანანელის გზას დაადგნენ. მსვლელობა 23 მაის, წმინდა რიცხვენების დღეს ენგურის ხიდზე სამშვიდობო პარაკლისით დასრულდება. გთავაზობთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტს. Вот кайс гант гадарчнис бяцакат. Фало дидебаши мерт гаертяне гантлене гадарчнис бяцакат. Полац минда втис шобло. Зайце, зайце шори кач. Веда втиса. Гавоц гаертяне гантлис кач. უკვე ორ კვირაზე მეტია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის აღვლენილი ლოცვები საქართველოს ყველა ეპარქიას მისწვდა. სასულიერო პირების სვიმონ კანანელის გზას ფეხით 3 მაისს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით დაადგნენ. მიზანი ერთია, ლოცვით გაიარონ გზა წმინდა მოციქულის საფლავამდე, ანაკოფიამდე, სადაც მოწამებრივად აღესრულა საქართველოსში ქრისტიანობის საქადაგებლად შემოსული მაცხოვრის მოწაფე. მიზნად გვაქვს დასახული ლოცვით გამლოთ და შევედოთ უფალ ღმერთს და წმინდა მოციქულს სვიმონ კანანელს, რომელიც განისვენებს საქართველოს მთელ წყალზე კერძოდ აფხაზეთში, რომ უფალმა ღმერთმა დაგვაბრუნოს აფხაზეთის მოსახლეობა, ქართველი ხალხი თავის მიწა-წყალზე, ჩვენს მიწა-წყალზე, სადაც ვართ გამოსული დროებით და აღადგინოს უფალმა ღმერთმა ერთიანობა ჩვენი ქვეყნისა. ჩვენი ჯგუფი შედგება რამოდენიმე ადამიანისგან, დაახლოებით 12, 13 და ზოგჯერ მეტი. დაიწყეთ მსვლელობა 3 მაის მახათის მთაზე. შემდეგ სვეტიცხოველში 4 მაისს აღავლინეთ საზეიმო საღვთო წირვა, ლოცვა წირვა და იქიდან დაიწყეთ უკვე ფეხით მსვლელობა. მოვიდივართ უკვე აგერ მე ორი კვირა არის და სადაც შევდივართ, ვის ეპარქიაში შევდივართ, ვატყობინებთ იქაურ მოქმედ მდელთავარს, მოსახლეობა გვხვდება, აღავლინეთ სამადლობელ პარაკლისებს და საведრებო პარაკლისებს და შემდეგ ვაგზერებს გზას. მომლოცველებს ჩვენ სამეგრელოში, ჭყონდიდის ეპარქიაში, აბაშის რაიონში შეუერთდით. პილიგრიმებმა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარი მოილოცეს და პარაკლისი გადაიხადეს. მათ მრევლი და ადგილობრივი სასულიერო პირები სიხარულით მიეგებნენ. საზღვა სიხარული იმ ხალხის, ჩვენი ქართველი მორწმუნე ერის, რომელიც ხვდება ამ გზის მსვლელებს, ისეთი სიხარული და ისეთი სიყვარული ხვდებიან, რომ მათ თვალებში რო ჩახედავთ, აი სიცოცხლე სავსე სიხარულს დაინახავ და ამით გამართლებული არის ეს მსვლელობა და თამარ ღმერთმა დაუწოს ამ გზის და მაკურთხებელის და ამის გამლელი ყველა მლოცველი ადამიანი, ამინ. სულში ბობოქროს ყველაფერი ხა ამ წუთებში ჩემთვის. მიჭირს ლაპარაკი. სიხარულს, სიყვარულს და სიკეთეს უთვლით აფხაზებს. დავთმოთ ერთმანეთში ამდენი მტრობა, ამდენი შოღლი და აი ამ ღვთისმშობლის წყალობით ყოველთვის გაგვიმარჯნია და გავიმარჯოთ, რა იქნება ბოროტებაზე დღესაც. ეს არის აუცილებელი, მე ასე ვფიქრობ, რომ ეს თუ ღმერთთან ერთად ავიქენით, ღმერთი მიგვიყვანს აუცილებლად სწორგზას. სველობა 23 მაისს, სვიმონ კანანელის ხსენების დღეს საქართველოს დე-ფაქტო საზღვართან ენგურის ხიდზე დასრულდება. შეგახსენებთ, რომ სვიმონ კანანელმა, რომელიც ქრისტეს მოციქულთაგან ერთ-ერთია, საქართველოში ქრისტიანობა პირველ საუკუნეში იქადაგა და წარმართების მიერ აქვე მოწამეობრივად აღესრულა. დაკრძალის ანაკოფიაში, მოგვიანებით სწორედ მის საფლავზე აიგო ქართული კულტურის უძველესი ძეგლი ათონის მონასტერი. ჩვენი გზა დამთავრდება 20
3 მაის ენგურის ხიდზე. 23 მაის არის წმინდა მოციქულის შუამკანონის სცენების დღე და საკმაოდ ამ დღეს ზუგდიდა საიშის ეპარქიაში მეუფე გერასიმეს ხელმძღვანელობით იქნება აღვლენილი საღვთო სამადლობელი სამადრებელი ლოცვა წირვა და შემდეგ ჩვენ გამოგზავრებით თბილისში. პრაქტიკულად რო დავაკვირდეთ, პირველ საუკუნეში მოციქულებმა ასე განვლეს. წმინდა ანდრია მოციქულმა ზუსტად ღვთისმშობლის ხატით შემობრძანდა საქართველოში და ჩვენ თითქოს აი რაღაცით გვინდა მიუბაძოთ მათ მოღვაწეობას, ქრისტიანობის გავრცელებას. ჩვენი მიზანი უფრო არის, რომ შენდობა ვთხოვოთ ღმერთს, პატიება ვთხოვოთ, ჩვენი ცოდვების გამო დაიშვა ჩვენზე ეს ტრაგედია აფხაზეთის სამაჩაბლოში და რომ უფალმა ღმერთმა შენდობა ყოს და მოგვიტევოს ჩვენი ცოდვები და დაგვაბრუნოს აფხაზეთში, რათა ჩვენ ისევ ძმურად, ქრისტიანული ძმური თანაცხოვრება შევძლოთ აფხაზ ძმებთან ერთად. მე პირადად დიდი სურვილი მაქვს, რომ პატრიარქის გული, ჩვენი საყვარელი უწმინდესი პატრიარქის გული უფალმა ღმერთმა გაახაროს საქართველოს გამთლიანებით და აღდგენით ჩვენი ტერიტორიების და ჩვენი ჯგუფი აი ამიტომ განსაკუთრებულად ლოცულობთ უფალმა ღმერთმა ისინოს ჩვენ ლოცვა ვედრება. სიგნილითა სიგნილისა და მსგუნველი და საფლავები შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი. დიდება შენ და აცხოვნე უფალო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი ძლევაი ჯვარითა ბარბაროსთან და ღვთივ დაცულსა ერთსა ჩვენსა მოანიჭე და საფარველსა ქვეშემისა დაიცევ, რათა ვიტყოდეთ უფალო დიდება შენ და. საქართველოში მრავალი გამორჩეული სასწავლებელია. ჩვენ დღეს ერთ-ერთ მათგანს, წმინდა ილია მართლის სახელობის თბილისის სასულიერო გიმნაზიას გაგაცნობთ. იხილეთ ვიკამ ღებრიშვილის სიუჟეტი. ათასრაასოთხმოცდათორმეტ წელს თბილისში შეიქმნა საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული წმინდა ილია მართლის სახელობის სკოლა-გიმნაზია. ახალგაზრდა მამაკაცი, ბატონი ზორა ბუაძე, რომლის ოცნება იყო, ეს იყო ჯერ საბჭოეთის დროს კიდევ ოცნება, რომ ისეთი სკოლა შექმნილიყო, აი სადაც ბავშვები ძალიან ლაღად გაიზრდებოდნენ, გარდა იმისა, რომ ცოდნას დაეუფლებოდნენ, არამედ სულიერად გაიზრდებოდნენ და მისთვის საყვარელი ადგილი იქნებოდა. და მართლაც ხათაშორის ხუთი შვილის მამა, რომელიც შეჭირვებული იყო, არ ფიქრობდა ოჯახის მატერიალურ მდგომარეობაზე, როგორც ვთქვათ, იმ დროს დანარჩენი მამაკაცები, და დაიწყო სკოლის შექმნაზე ფიქრი. გამოცხადა მიღების დღე ტელევიზიით ბატონმა ზორმა გამოაცხადა, მაგრამ დავსხედით და ვფიქრობთ ახლა, ნუ შევქმნით რაღაც კომისია და ველოდებით ახლა ჩვენთვის რაღაც ოცნებობ და ვინ მოვა, რაღაც საათმა გადაიწია, არავინ არ მოდის და შიშით გადავხედეთ მე და ბატონმა ზორმა ერთმანეთს რა ხდება და ამ დროს იღება კარი და შემოფრინდა მიმამსგავსი ინტუიცია, აკაკი წერეთელი ბავშვებისას ხოჭოჭა თმები რაღაც დიდი თვალებით ბავშვი შემოვარდა, შემოფრინდა და აი ესეთი აგვიფარტხავდა გული, რომ შემოფრინდა რაღაცა მერცხალებით შემოფრინდა და შემოყვა დედაც. აი ეხლაც ძალიან ისე ვარ ემოციების ქვეშ და აი მაშინ მივხვდით, რომ აი რაღაცა დაიწყო, მართლაც დაიწყო და ნუ გაგოხარდა და პირველი მერცხალი შევარქვე მე, ჩვენი პირველი მოსწავლე. დღეს უკვე მამა გიორგი კიკვაძე. სკოლა, ეკლესია, ოჯახი. ეს სამი ინსტიტუტი ზურაბ ბუაძემ პირველმა გააერთიანა ერთ სასწავლებლად და სწავლების ახალ მეთოდთან ერთად პოსტსაბჭოური ქვეყნის პატარებს ცოდნის გზაზე ახალი სკოლის კარი გაუღო. 1992 წელს სხვის შენობას მეგობრულად შეკედლებული სასწავლებელი 1994 წელს ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე ყოფილი ბაგაბაღის შენობაში თბილისის მაშინდელი მერის ნიკოლე კიშვილის ხელშეწყობით გადავიდა. ვეძებთ ახლა შენობას, რომ იქიდან სადღაც უნდა წავიდეთ, მაგრამ სად არ ვიცით და ნუ მივიდა და უთხრა, რომ აი
ბატონ ნიკო, იქნება ესეთი სკოლა, ეროვნული, ქართული, ქრისტიანული და რა თქმა უნდა ყველასთვის მისაღები იყო იდეა, მაგრამ განხორციელება ცოტა ჭირდა. აი ბატონმა ნიკომ იმ წუთში გეტყვით, ეხლა მე არ ვიცი ამას გავუშვებ თუ არა, მაგრამ ეს იყო გამზადებული გერმანული სკოლისთვის, გაწიკწიკებული სულ საბუთებით, ხაზი გადაოსა ამ საბუთებს, ის იმ წუთში შეიძლება შეწიროდა აი ყველაფერს, ხო? და მიაწერა ილია მართლის სახელობის გიმნაზია და ასე მივიღეთ ეს შენობა და მერე ჩვენი ხელები, ჩვენი ბავშვების ხელები დღეს რაც გვაქვს, ეს მოვიტანეთ დღემდე ჩვენი მშობლების თანადგო. სწავლის პროცესი ამ სკოლაში არასდროს ყოფილა მოსაწყენი. აქ ხომ თითოეული პედაგოგი ცდილობს სასარგებლო სასიამოვნოს შეუთავსოს და შემეცნების პროცესი ბავშვებისთვის უფრო საინტერესო გახადოს. სხვადასხვა შემოქმედებითი და სპორტული წრეები კი ამის საუკეთესო საშუალებაა. სკოლის ისტორია 25 წელს მოითვლის მალე. ამიუბილეს სასურველია შესაბამისი შედეგებით შევხვდეთ. ამ შედეგებში მე გულისხმობ არამხოლოდ სასწავლო პროცესში ნაჩვენებ შედეგებს, ეს შედეგები ძალიან მაღალია ჩვენი სკოლის მოსწავლეების მიერ ნაჩვენები. უბრალოდ გვინდა რომ შესაძლებელი პირობები იყოს იმისთვის რომ ეს ღონისძიება ჩვენ სათანადოდ აღვნიშნოთ. ამ ღონისძიების აღნიშვნისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რამდენად მუშაობენ სკოლაში სახელოვნებო სახის წრეები, როგორ მიდის მუშაობა ამ კუთხით. მიუხედავად იმისა, ჩვენ ახლა ასეთი პროფილური სკოლა არ ვართ, ამ კუთხით სამუშაო შესრულებული სამუშაოთ ნამდვილად კმაყოფილი ვარ. მუშაობს ხაწერის წრე, გობელენის წრე, ხელოვნების მასწავლებელი შესანიშნავად აკეთებს თავის აკვს. ბავშვებს აქვს ძალიან კარგი უნარები, სპექტაკლის დადგმის, სტოჯინური სპექტაკლები გააკეთეს და ამის გატანა შეიძლება მე ცოტა უფრო ფართოდ სკოლის იქით. ეხლა ბავშვების განვითარებისთვის რაღაცა შემოწირულობის სახით რაც გვაქვს თანხა, ვცდილობთ რომ წრეები შევქმნათ უფასო მათთვის. არაჩვეულებრივად მუშაობს ხატვის წრე, ქალბატონი დარეჯან ჯანგიძე, ჩვენი პირველი პედაგოგი და არსების დღიდან, ასევე გობელინეს არის ხატწერა სერიოზულად მუშაობს და ყოველ წელს სამების ტაძარში რომ გამოფენები ტარდება ერთ-ერთი ჩვენ ვართ და გამოფენ ჩვენი ბავშვების ნამუშევრებს. ყავს კიდევ გალობელთა გუნდი, გალობისა და ხალხური სიმღერების ვაშთა გუნდი, ესეც ბავშვებისთვის უფასო. აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ ბავშვს აქვს ნიჭი ხატვაში. ძალიან ბევრს, ყოველი მეოთხე კარგად ხატავს. მაგრამ ზოგს არ უნდა ახლა მხატვა და ვისაც უნდა განსაკუთრებით, ის დადის წრეზე და აკეთებენ საოცარ რამეებს. აი რუსუდან ფეტვიაშვილი ძალიან კმაყოფილი დარჩა. არაერთხელ იყო მოსული, დაპატიჟა ჩვენმა დირექტორმა და ესე იგი ძალიან კმაყოფილიყო, პრიზებიც მიიღეს, დაჯილდოებაც აქვს და რამოდენიმე ბავშვი მხატვარიც გახდა. საპატრიარქოს წმინდა ილია მართლის სახელობის სკოლაში განსაკუთრებული მონდომებით გობელინის კლასი მუშაობს. ჩვენ ახლა სწორედ მათთან შევალ და ვნახავთ, როგორ მუშაობენ ბავშვები გობელენზე. პირველად იყო ასე მონაცემი, რომ ვინც მოვიდა და იქიდან დაამერჩია ხუთი ბავშვი. ხუთი ბავშვი გავზარდა 7-მდე, იმიტომ რომ ამათი გაშვება ტირილამდე მიდიოდა საქმე და დამრთეს ამის უფლება და წელს უკვე 13 დაზგა გვაქვს, აი აქ რაც არის, 13 დაზგა არის და 14, 15, 16 ბავშვი უკვე მუშაობს. გობელენის წრე სკოლაში ორი წელია რაც ფუნქციონირებს, თუმცა მოსწავლეებს გარკვეული წარმატებები უკვე აქვთ. ქართული ორნამენტებით გაწყობილი ხალიჩებისა და ფარდაგების ქსოვას განსაკუთრებული ყურადღება და ნებისყოფა სჭირდება. ჩვენ ვაკეთებთ ქართული ესკიზე ორნამენტებით და ჩვენ ერთად ვაკეთებთ, ერთად შევხამეთ ფერები და მერე დავიწყეთ ხალიჩების გაკეთება. სხვადასხვა ორნამენტები ამოვკრიბე და შემდეგ შევქმნით ესეთი ორნამენტი. ჩვენთან და მასწავლებელს გვეხმარებოდა რა თქმა უნდა. არა, უკვე მე 13 წელი დაიწყო, რაც აქ დავდივარ, მაქვს ასევე აღებული სერტიფიკატი, მაგრამ მაინც ვაგრძელებ ხალიჩაზე და ფარდაგზე მუშაობას. დიდ საქმეს შეჭიდებულ სკოლის მასწავლებლებს დღესაც პრობლემებთან ჭიდილი უწევთ. კლასების სიმცირე და საერთო დარბაზის არქონა. ეს სკოლის ის პრობლემაა, რომელიც ხანდახან სასწავლო პროცესსაც კი ხელს უშლის. უბრალოდ ის პრობლემა, რაც გვაქვს, მაგალითად საერთო დარბაზის არქონა, ძალიან გვიშლის ხელს, რომ ბავშვებმა თავიანთი ნიჭი და უნარები სათანადოდ წარმოაჩინონ. იმედია,
მოახერხდება დახმარება სათანადო ორგანოების მხრიდან. მოახერხებთ იმას, რომ თუნდაც ერთ კორპუსზე სართულს დავაშენოთ, რაც მოგვიხსნის სახელოსნოების პრობლემას, საკლასო ოთახების პრობლემას და აღარ იქნება ესე, რომ ბავშვები აი კლასიდან კლასში დადიან იმისთვის, რომ გააკეთონ ის, რაც აკეთებენ და აკეთებენ ძალიან კარგად. მიუხედავად სკოლის ხელმძღვანელების წინ მდგარი გამოწვევებისა, მოზარდები აგრძელებენ სრულყოფილი განათლების მიღებას. სკოლის მიმართ ინტერესი არის ძალიან დიდი. ჩვენ შეიძლება ასე ვთქვათ, ვიხარშებით აი საკუთარ წვენში. ეს 600 ბავშვი რაოდენობა მაქსიმუმია, რასაც მუდმივად გვიწევს გასვლა. ამის იქით უბრალოდ ვერ ვიზრდებით, იმიტომ რომ ფართი არ გვაძლევს საშუალებას. ამას განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, ის, რომ სკოლა საპატრიარქო სახელს ატარებს და ის სულიერი პირობები, რაც სკოლაში არის, სკოლის მიერ ნაჩვენები მაღალი შედეგები კიდევ ერთ-ერთი ამის განსაზღვრელია. წარმატებულ მოწაფეთა რაოდენობით ამაყ სკოლას მისი მოსწავლეები და მშობლები დღესაც მხარში უდგანენ. უკვე სამი წელია, რაც ლონდონ ცენტრის ინიციატივით მარტვილის სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები ინგლისურს უჩვეულო მეთოდით, მიუზიკლებით ელფლებიან. ამ მეთოდმა ნამდვილად გაამართლა და ამას მოწმობს პრემიერა, რომელიც 17 მაისს მარტვილის კულტურის სახლში გაიმართა. გთავაზობთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტს. უკვე სამი წელია მარტვილის რაიონის სკოლების მოსწავლეები ინგლისურს უჩვეულო ხერხით ეუფლებიან. მიუზიკლებით. ლონდონ ცენტრის მიერ დანერგილმა მეთოდმა 30-მდე სხვადასხვა სკოლის სხვადასხვა ასაკის მოსწავლეებში უდიდესი დაინტერესება გამოიწვია. შედეგიც სახეზეა. მოზარდები არამხოლოდ ენას ეუფლებიან, არამედ მუსიკალურ განათლებასაც იღებენ და არტისტულ ხელოვნებასაც ეზიარებიან. მათ ანგარიშზე სამი წლის განმავლობაში უკვე რამდენიმე ინგლისურენოვანი სპექტაკლია. თუმცა მათგან გამორჩეული 2014 წელს დადგმული ჩარლზ დიკენსის ოლივერ ტვისტი და ყველასათვის კარგად ცნობილი მიუზიკლი მუსიკის ანგებია, რომელსაც მარტვილის კულტურის ცენტრმა 17 მაისს უმასპინძლა. სპექტაკლი არის ალტერნატიული გზა ენის შესწავლისა. იმიტომ რომ ნებისმიერი ბავშვი, რომელიც არ არის ამ ენის მატარებელი, მაინც კომპლექსდება, როდესაც საქმე დიდის მეტყოლებამდე. აი ზუსტად სპექტაკლი არის ის საშუალება, რომელიც ბავშვს ხსნის, აბსოლუტურად ანთავისუფლებს ამ ზედმეტი შებოჭილობისაგან. ამიტომ წელიწადში ერთხელ პრაქტიკულად ჩვენ ვაკეთებთ სპექტაკლებს. ამიტომაც მარტულში გავაკეთეთ, თუმცა ჩვენ სენაკშიც ყავს მოსწავლეები და რამოდენიმე მოსწავლე სენაკიდანაც ჩავრთეთ. ამ ახალგაზრდების დახვეწილი მეტყველების მენისას ძალიან ძნელია წარმოიდგინო, რომ ისინი მხოლოდ სამი წელია ეუფლებიან ინგლისურ ენას. არანაკლებ გასაოცარია მათი არტისტიზმი და გარდასახვა სცენაზე. ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რომ მათგან ბევრს კილომეტრების გავლა უხდება ამ სრულყოფილების მისაღწევად. თუმცა, როგორც ამბობენ, მუშაობის და სწავლის პროცესი იმდენად საინტერესოა, რომ ზამთარშიც კი სიხარულით მიდიან სამეცადინოდ. სწორედ ამიტომ არის, რომ მარტვილის რაიონს კემბრიჯის სერტიფიკატის არაერთი მფლობელი ჰყავს. ჩვენ გაყვავს ბავშვები კემბრიჯის სერტიფიკატებზე და თქვენ წარმოიდგინეთ, პირველად საქართველოში რეგიონიდან 16-მა ბავშვმა უკვე აიღო კემბრიჯის სერტიფიკატი. წარმოიდგინეთ, აქედან იყო 8 მარტვილელი და 6 სენარი. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და ეს არის დამადასტურებელი იმისი, რომ ეს ბავშვები მუშაობენ. თქვენ წარმოიდგინეთ, სოფლებიდან არიან, რამდენი ფეხი დადის, ზოგჯერ რაღაც ტრანსპორტის პრობლემა, მაგრამ აი ერთ-ერთი მაგალითი მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუდენტი. თავიდან ჩამოვედი, არ მქონდა საკმარისი ბაზა და შესაბამისად დაბალი ჯგუფიდან დავიწყე. თუმცა ხარისხიანი მასწავლებლების დახმარებით მოახერხე ის, რომ ძალიან ცირე დროის განმავლობაში ავიმაღლე ინგლისური ენის დონე. ხედავთ იმისა, რომ გრამატიკა ვიცოდი კარგად, მაინც მიჭირდა საუბარი. თუმცა პირველი მიზიკში მონაწილეობის შემდეგ, ასე ვთქვათ, გავიხსენი, უფრო გავთამამდი საუბარში და ფიქრობ, რომ ნორმალური დონე გამაჩნია მიზიკლების დახმარებით. ძალიან ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ მიუზიკლზე მუშაობა მხოლოდ 2 თვის წინ დაიწყეს. თუმცა სიტყვების ულევი მარაკის წყალობით ამ პატარა დროში ძალიან საინტერესო და სრულყოფილი სპექტაკლის შექმნა მოახერხეს და მაყურებლის დიდი მოწონება და აპლოდისმენტებიც დაიმსახურეს. მარტივი ნამდვილად არ არის და ვიცი რა, ჩემი
გადმოსახედიდან ძალიან დიდი სურვილი და ძალიან დიდი გამბედაობა უნდა, რომ აი ეს მოახერხო და გააკეთა და მე მიხარია პირველ რიგში, რომ ბავშვებს ესე დიდი წარმატება აქვს. მესამე სპექტაკლია უკვე აქ რას ვაკეთებ და აქ უმნიშვნელოვანესი ის არის, რომ ბავშვებმა ინგლისური იციან ესე კარგად, რომ შეუძლიათ სცენაზე გამოვიდნენ და იმეთ ყველონ სცენაზე, ითამაშონ სცენაზე და პირველ რიგში აი ეს არის ჩემთვის მთავარი. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ სპექტაკლში მივიღე მონაწილეობა, როგორც მონაწილე და ამ სპექტაკლში ერთ-ერთი მთავარი როლის მოთამაშე და ასევე მე აქ ვიყავი მუსიკალური გამფორმებელი და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და ძალიან მოხარული ვარ ზოგადად, რომ ესეთი პროექტები კეთდება ქალაქგარეთ და ხშირად ვიქნები ამაში ჩართული. ენა არ ვიცოდი, მომიწია შესწავლა თითოეული ტექსტის სიტყვის და შემდგომ უკვე ბევრი რეპეტიციის მერე უკვე ნელ-ნელა ავითვისა ეს ყველაფერი. ეს არის არაჩვეულებრივი სკოლის არაჩვეულებრივი გამოსვლა, ეს არის არაჩვეულებრივი შედეგი და მე როგორც მაყურებელი ვარ აღფრთოვანებული. მე არც კი მოველოდი ასეთ გრანდიოზულ ნაბიჯს, ვერ ვიტყვი ნაბიჯია თქო არა, ეს ნაბიჯი კი არა ნახტომია, ერმისეული ნახტომი, იმიტომ რომ ხვდები რომ დღეს სწორედ მე მაყურებელმა ვნახე რომ ქართველებს არ აქვს დრო იარონ ნაბიჯ, მათ უნდა იარონ ირმისებული ნახტომი და სწორედ ეს სპექტაკლი დღეს იყო ჩემთვის ნახტომი. ეს იყო გრანდიოზული წარმატება მარტვილი ბავშვებისა და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ადამიანს, განსაკუთრებით ბრიტანული სკოლის თითოეულ მასწავლებელს, ხელმძღვანელს იმისთვის, რომ ეს ბავშვები ერთ წლის მანძილზე იყვნენ სხვანი და დღეს არიან სრულიად ტრანსფორმირებული, კეთილი და კარგი გაგებით. უახლოეს ხანში მარტვილის ლონდონ ცენტრის დასი მუსიკის ანგებით ევროპის 7 ქვეყანაში გეგმავს მოგზაურობას. რუბრიკაში ხელოვანი ჩვენი ჟურნალისტი იატი გინაშვილი ამჟამად ყოველსათვის საყვარელი ქართველი კინორეჟისორის მერაბ კოკოჩაშვილის შემოქმედებაზე გესაუბრებათ. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თავისთავად კინომ დააკავშირა. მერაბ კოკოჩაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კინოტელეხელოვნების მიმართულებას უკვე წლებია უძღვება. ამ მიმართულებისა და მისი აქ მოღვაწეობის დიდ წარმატებად უნივერსიტეტის დამაარსებელზე, ივანე ჯავახიშვილზე ახლად დასრულებულ ფილმს მიიჩნევს, რომელიც ბუმბერაზი მეცნიერის 140 წლის იუბილეს ეძღვნება. აი რასაც ხედავთ ამ სტუდენტებს აქ, აი ვინც სწავლობს აქ ძეგლებთან ჩამომჯდარი, საუბრობენ, ხალისობენ და ასე შემდეგ, არა? აი სულ ამ კაცი დაწყებულია ყველა. უმაღლესი განათლება ივანე ჯავახიშვილმა შემოიტანა საქართველოში. კი არ შემოიტანა, დააფუძნა აი ამ უნივერსიტეტის სახით. ეს საოცარი ამბავი იყო, იმიტომ რომ ამის გაკეთება რუსეთის იმპერიაში ჩაფიქრება და განხორციელება, ეს მხოლოდ აი შეწირულ ადამიანს შეეძლო, სხვა ამას ვერ გააკეთებდა. და მან მოახერხა უზარმაზარი ჯგუფის შექმნა, რომელიც მასთან ერთად მუშაობდა ამაზე. აი ჩვენი ამოცანა სწორედ ეს არის, შევქნათ ფილმების ციკლი უნივერსიტეტის დამაარსებლებს. ამას ჩვენ გავაკეთებთ. აი დიმიტრი უზნაძე, დიმიტრი უზნაძეზე ახლა ვიღებ ჩვენ ფილმს, უკვე გაწყებულია. ფილმი გადაღებულია შანიძეზე, ეს შანიძე არის. აქეთ უკვე პეტრე მელიქიშვილი პირველი რექტორი უნივერსიტეტის. იქით უკვე მოდის დანარჩენი რექტორები და დამაარსებლები. სახელმწიფო უნივერსიტეტის დამაარსებლების შესახებ დოკუმენტური ფილმების სერიის შექმნა ერთ-ერთ ლექციაზე დაიბადა. სტუდენტებისათვის მიცემული დავალება იდეად იქცა, რომლის განხორციელებასაც გასულ წელს შეუდგნენ.
ფილმების სერია სიმბოლურად დაემთხვა უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს, რომელიც 2 წელიწადში აღინიშნება. ჩანაფიქრის მიხედვით, სწორედ 2018 წელს დასრულდება დოკუმენტური ფილმების სერია, რომელიც 1918 წელს დაარსებული კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტისა და მისი დამაარსებლების შესახებ მოგვითხრობს. პროექტი პროექტად ეს ფილმების გადაღება, მაგრამ რეალურად ეს არის ის ოთახი და კიდე გვაქვს ჩვენ აუდიტორიები, სადაც სწავლება მიდის. ეხლა აი ის ვისთანაც მე ვმუშაობ ამ ფილმზე, ეს არის ის ჯგუფი, რომელიც პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწევა ჩვენ უნივერსიტეტში სწორედ ჩვენ მიმართულებაზე. საკმაოდ სწრაფად გადავიღეთ ეს ფილმი, თუმცა სცენარზე მუშაობა და მომზადება ხანგრძლივად მიდიოდა. შარშან დაახლოებით ზაფხულიდან დავიწყეთ, უფრო სწორედ სექტემბრიდან აქტიურად და აი აპრილში უკვე ფილმი ჩავაბრეთ. სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია. სულ ადრე, სულ მინდვრები იყო, იცი? და საძოვრები იყო ამ ადგილზე. ეს კიდე, ეს არის ვერესუბანია, იცით? ეს გაბაშვილების საკუთრება იყო მაშინ. ერთი კაცი დადიოდა, კაცო, ნიკო ცხედაძე. და ამბობდა, რომ თუ ეხლა აკაპიკები ღირსო, მიწავო არა. აი ნახავთო, 60 წელიწადშიო თუმანი ეღირებაო. და ჩვენ აქ უნდა ავაშენოთ თეთრი კათკათა სახლიო. ნუ ყველა ეძახდა, რომ ცოტაო დარეხვილი არიო, შერეკილი არიო. მაგრამ იმ ნათხოვარი ფულით 1900 წლის 14 ოქტომბერს მოახერხა და აკურთხა ეს მიწა მომავალი გიმნაზიისთვის. აი მაშინ უკვე თითქოს დამშვიდა, დადინჯდა და ამბობდა, რომ ეს ჩვენ გამოგვადგებო, აქო ჩვენი ქართული უნივერსიტეტი იქნება. ურთულესი ფილმია იმ თვალსაზრისით, რომ ესე იგი ჯავახიშვილზე შეცდომა არ შეიძლება დაუშვა. ჯავახიშვილზე არ შეიძლება ისეთივე მართალი არიყო, როგორც ჯავახიშვილი იყო. იმავე წუთში გამოჩნდება სისუსტე ფილმისა და ჩვენ შევეცადეთ ყველანაირად ეს ასეთი პასუხისგებლობით გვემუშავა. მონტაჟის პროცესი ალბათ იყო ყველაზე გრძელი და რთული პროცესი. ჩვენ პარალელურად დავიწყეთ ფილმის მონტაჟი, გადაღების პარალელურად ხდებოდა ეს. ჩვენ აცეფულებდით მასალას, შემდეგ ვასუფთავებდით, ვაწყობდით, ვარჩევდით დუბლებს. ეს იყო საკმაოდ რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო სამუშაო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასალა გვქონდა და აი ამ მასალის, ასე ვთქვით, ისე აწყობას ვცდილობდით, რომ საბოლოო ჯამში ემოცია გაჩენილიყო ფილმში. ქალაქში ხმადა ერხა, ივანეს წიგნის ფურცლები დაუშხამესო. მოკლას უპირებდნენ, როგორ ჩანს. ვერ გათვალეს. უმაღლესი კულტურის ადამიანები გადაფურცვისას თითებს ნერწყვით არისველებენ. ჩვენ ჩავდეთ ჩვენი ენერგია, ნუ ხო თხრობელი და მოსაუბრეთავი ამ ფილმში არის ბატონი ვერავი, რომელმაც აბსოლუტურად განსაზღვრა ფილმის მაყურებლის გულებამდე მიტანის სითბო და უმთავრესი იყო ის, რომ მან ზუსტად იცოდა რა როდის იყო საჭირო. ცნობილი უნგრელი ქართველოლოგი მარტონ იშტვანოვიჩი ასე აფასებს ჯავახიშვილის მოღვაწეობას. ასეთი მეცნიერები მხოლოდ რენესანსის აღორძინების ხანაში იბადებიან. მე მაქვს ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი კადრი. ეს კადრი არის უნივერსიტეტის პანთეონში, როცა ათოვს ივანე ჯავახიშვილს და ყოველთვის ფიქრობ, რომ აი ამ კადრიდან გამომდინარე აი ჩემთვის სხვა სითბო მოდის და სხვა განწყობილება მოდის და იმედი მაქვს, რომ მაყურებელი, რომელიც თქვენი ტელევიზიის საშუალებით ნახავს ამ ფილმს, ისწავლის ძალიან ბევრ რამეს. შემოქმედებით გზაზე დიდ სიხარულთან ერთად დიდი ტკივილიც ახსოვს. სიხარულიც და მწუხარებაც, რაც თავი ახსოვს, სწორედ ამ გზას უკავშირდება, გზას კინოსტუდიისკენ. ამბობს, რომ ამ გზაზე ყველაზე უკეთი გრძნობა რა, როგორ და რამდენი რამ იცვლება ქალაქში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. თუ ჩავთვლით ჩვენ ქალაქს თავისი მოძრაობით, თავისი განვითარების დინამიკით, ზევით და ასე შემდეგ, რასაკვირველია, აბსოლუტურად განსხვავებული ქალაქია ჩემი ბავშვობისაგან. მე როგორც დედა მიყვებოდა, მე ეტლით მომიყვანეს სამშობიაროდან სახლში. ესე იგი, მაშინ მანქანები თითქმის არ იყო, ცოტა იყო ძალიან. მე მახსოვს, ესე იგი, ჩემი ბავშვობა
გაცილებით უფრო წნარი და მშვიდი იყო. მიუხედავად იმისა, რომ იყო ომი, იყო გადასახლებები, რეპრესიები, საშინელი რეები არ იყო გასულ, მამაც ხო რეპრესირებული იყო. ეხა რო უყურებ, აი ჯავახიშვილზე რომ მუშაობდით ფილმზე, არა, არქივებიდან მასალა რომ მივიღეთ, ნუ შეგეშინდება ისეთი რაოდენობა არის დაპატიმრებული, სულ ტყუილ უბრალოდ რეპრესირებული ადამიანების. როგორი შიშის ქვეშ იყო ალბათ უფროსობა. ჩვენთვის კიდე ეს თითქოს ბედნიერი ბავშვობა და ბედნიერი ახალგაზრდობა მქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიჭირდა ფილმების გადაღება, ну, რა ვიცი, აი მე არ მახსოვს ჩემი რომელიმე ფილმი საბჭოთა პერიოდის დროს, რომ ყოფილიყო მშვიდა წნარად, ასე ვთქვათ, გადაღებული. მერე ისეთი დინამიური გახდა ცხოვრება, რომ მოგიხსენებათ, ესეთი გძელი ქალაქი, ვიწრო ქალაქი. პიკის საათში აქ შეუძლებელია გავლა, არა და ჩემი ცხოვრება სულ მანქანასთან არის დაკავშირებული. სულ სადღაც მივივარ, მოვივარ, ან გადაღებაზე, ან უნივერსიტეტში სტუდენტებთან, ან მეორე უნივერსიტეტში სტუდენტებთან, ან კინოსტუდიაში. სულ, ესე იგი, გზაში მიხდება ყოფნა და ვხედავ, ესე იგი, როგორ იცვლება ნელ-ნელა, როგორ ჩიხში კი არა, როგორ საცობში შედის ეს ქალაქი. აი მთელი ეს ფართობი კინოსტუდიის არის. სახელმწიფო გვაძლევს ამ ქონების გამოყენების უფლებას. და ჩვენ ვალდებული ვართ ისე ავაწყოთ კინოსტუდია ქართული ფილმის დირექტორატმა. დირექტორატი ყავს ჩვენ. მე ამ დირექტორატის წევრი არა ვარ. ისე უნდა აეწყოს ყველაფერი, რომ ამან გაარსებოს შენ. აარსებოს მთელი ეს ქართული ფილმი. შეიძლება ეს არის ჩვენი აპარატურის, ასე ვთქვათ, განყოფილება. ეს ძველი კამერებია, ეს არის კინოკამერა, არიფლექსი, რომელთაც ჩვენ თავის დროზე ვიღებდით რა. მაშინ 20 წლისინ, 25 წლისინ, 90-იან წლებში. ის კიდე უფრო ძველი კამერაა, სამუზეუმო კამერა. ეს არის ერთ-ერთი დარბაზი, სადაც ხმის ჩაწერა მიმდინარეობს. აქ მუსიკის ჩაწერაც შესაძლებელია. გააჩნია რა მოცანა არის. აქ არის ერთი ადამიანისთვის თქვა, მაგრამ არსებობს კიდე კაბინები, სადაც შეიძლება სრულიად იზოლირდეს და შეიძლება ამას მოხსნ და მთლიანად შეიძლება აქ მასოვკა დააყენო და ჩაწერო. აი ეს არის დარბაზი, სადაც ყველაფრის ჩაწერა შეგიძლია, რაც გინდათ. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო დარბაზი ალბათ ევროპაში. დიახ, არსებობს მთელი აი ტექნოლოგია, რომელიც საჭირო არის იმის, რომ მაღალხარისხოვანი ჩანაწერი მიიღოთ. აი მაგალითად, ეს კედლები შეიძლება გაიშალოს ისე აკუსტიკურად, როგორც გჭირდება. აი ეს ფონი გვაძლევს საშუალებას სრულიად თანამედროვე ციფრული მეთოდებით ვიმუშაოთ კინოში. ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ის ტექნოლოგია, რაც არ გვაქვს, ვიშოვოთ და პირობა შევუქმნათ ნებისმიერ სტუდიას, გააკეთოს ყველაფერი, რაც მას სჭირდება. მე იმას ვამბობ, რომ ჩვენი უბედურება იმაში, რომ ჩვენ ფილმებს ვერ ვიღებთ. ესე იგი, ჩვენ რო დავგეგმოთ, ჩვენ რო ჩაუშვათ წარმოებაში და ჩვენ რო გადავიღოთ, ეს არის, რომ ამას სჭირდება დიდი ფული. აი ავიღოთ ისეთი რეჟისორი, როგორც მიშა კობახიძე. მოტანილი აქვს ჩვენთან სცენარი, ჩვენ მომზადების პერიოდს ვაწარმოებთ და ვცდილობთ ვიშოვოთ, როგორმე შესაძლებლობები გაგვიშთეს, რომ გადავაღებინოთ ამ გენიალურ რეჟისორს ფილმი. კინოსტუდიის კედლებზე გამოკრული უნიკალური აფიშები ქართული კინოს დიდ წარსულზე ყვებიან. ოქროს ეპოქაზე, რომელმაც ქართული კინოს ფენომენი დაბადა. ახლა ყველაზე მეტად ამაზე წუხს კინოწარსულზე, რომელსაც სიძნელეების გამო აწმყო და მომავალი საკმაოდ ბუნდოვანი აქვს. ამას სჭირდება კინოთეატრების აუცილებლობა. აუცილებლობა მოდის იქიდან, რომ საზოგადოებას ჰქონდეს შესაძლებლობა იყიდოს ბილეთი და წავიდეს კინოში. ეხლა ამის შესაძლებლობა სიამოვნებაზე რომ ხარჯოს თანხა, საზოგადოებას არ აქვს. ესე იგი, ეს ერთიანი სახელმწიფოებრივი პრობლემაა. ერთი დიდი ჯაჭვია. დასაკვირველია.
სახელმწიფოებრივი პრობლემა გასული საუკუნის 60-70-იან წლებში იმ პერიოდში, როდესაც მერაბკო კოჩაშვილის კინემატოგრაფი იბადებოდა, სულ სხვაგვარი იყო. ერთპიროვნულ მართვაზე დამყარებული არსებული სისტემის მიერ ყველა შემოთავაზება თუ მიღებული გადაწყვეტილება უპირობოდა ერთადერთ არჩევანს წარმოადგენდა ცხოვრებასა თუ ხელოვნებაში. სივრცე, სადაც განსხვავებული იდეის არსებობაც კი იკრძალებოდა, სრულ წინააღმდეგობაში მოდიოდა იმ ჭეშმარიტებასთან, რომელზეც რეჟისორს თავისი კინემატოგრაფი უნდა დაეფუძნებინა. Ინდივიდუალიზმი და სიმართლე, ეს იყო ქვაკუთხედი, რომლის გარეშეც ხელოვნება მიაჩნია რომ არ იბადება. მე არ მახსოვს არცერთი ჩემი ფილმი იმ პერიოდში გადაღებული. თუ არ ჩავთვლით პირველ ფილმს, რომელიც სტუდენტური ფილმი იყო, ხმელწიფელი იყო, ვაჟა-ფშაველას მიხედვით გადაღებული ჯერ კიდე ინსტიტუტში, როდესაც მე აბსოლუტურად თავისუფალი ვიყავი და შემეძლო მეთქვა, რას მინდოდა ის. ესეც იყო. მოსამზადებელი პერიოდი უკვე დაწყებული იყო, როდესაც შეაჩერეს ყველაფერი და თქვეს, რომ ეს არ არის ქართული ეროვნული ისტორია. შეწყდა ყველაფერი. 6 წლის შემდეგ მოახერხე ამ ფილმის გადაღება. შუალედში მართალი არდადეგებზე ასეთი ფილმი იყო, ის გადავიღე ბავშვებს იყო ფილმი და აი შემდეგ უკვე მიხა 6 წლის შემდეგ. დაახლოებით იგივე ამბავი იყო დიწვანი ველზე. თითქოს სცენარზე არაფერი წინააღმდეგობა არ ჰქონდა, იმიტომ რომ მწყემსე იყო. და როგორ ჩანს, ყველაფერი მაშინ ხო მოსკოვში მტკიცდებოდა, საბჭოთა ერთიანი სისტემა იყო ყველაფერი ეს. და როგორ ჩანს, ახლა მწყემსეა იფიქრეს, რომ ეს შესაძლებელია, ნუ მწყემსი რა უნდა იყოს ისეთი. და საბოლოო ჯამში, როდესაც უკვე ფილმის მასალა ნახეს, მაშინ დიდი წინავდაგობები შემხვდა. ისიც მოსკოვიდან ჩამოსულმა რედაქტორამ იმავე წუთში დასვა საკითხები, რომ ესე არ შეიძლება, რომ უნდა იყოს კოლმეურნეობა, უნდა იყოს აღარ ვიცი, აი ყველაფერი, რასაც ითხოვდნენ იმ პერიოდში. არადა ეს ფილმი იყო სწორედ ინდივიდზე, ინდივიდუალისტზე, რომელიც დამოუკიდებლად ცხოვრობდა, მაგრამ მას საოცარი კონტაქტი ჰქონდა სამყაროსთან, ბუნებასთან, ყველაფერთან, იცით, სიმართლე. იყო ადამიანზე ფილმი, რომელმაც ყველას ყველაფერი აპატია. და ბოლოს და ბოლოს ისეთ იმაში აღმოჩნდა, რომ ვეღარ აპატია და თვითონ იქცა, ასე ვთქვათ, ცხოველივით დაიწყო ქცევა და ნადირივით და დამარცხდა. ყველაფერში დამარცხდა. ჩავარდა პეტრე თონეში და იქიდან ორი პეტრე. მურაბიანი პურა ჩავარდა ნიკოლავი. ოფს ამაიღებდა. თანაც იმის თქმა შემიძლია, რომ მართლა შესანიშნავი მსახიობები იყვნენ. მე ძალიან მიყვარს მსახიობები და უკვე მიხადან დაწყებული პირველივე ფილმი და საძურაბ კაფიანძეს ერთ-ერთი პირველი როლი იყო. აი მე სულ ვცდილობ მსახიობის საშუალებით თქვა თუ რამე სათქმელი მაქვს. მიწარ უნდა გაგექცეს ფეხქვეშიდან და კაცი ხარ გამართული. დანარჩენი კი მოვა. მოსაგები მოიგებს. ზოგი გზაში მოიგებს. ზოგი სადგილს გავიშალოთ გიორგი და ისევ ეძებოთ. ბერლინში იყო პრემიერა, სხვაჭურის მე არ მავიწყდება, რომ ამ პრემიერაზე დიდი მწვანებელი წარადგინა შემდგომში ნობელის პრემიის ლაურეატმა გიუნტერ გრასმა. და ეს შემთთვის აი ძალიან საამაყოა, რომ აი ესეთი ადამიანი იყო ამ ფილმის ევროპაში გამტანი. წინააღმდეგობები სულ ჰქონდა. რამდენიმე კინოსურათი თუ ახსოვს, რომლის ყოფნა არ ყოფნის საკითხიც არასოდეს დამდგარა. თავზე გადახადე და გაჩერდება. უბრალოდ გაჩერდა. მოხედავ. ანიკო ვარ, ღმერთი ხო არა ვარ, ყველაფერი რომ ვიცოდე. Thank you.
წინააღმდეგობები უწყვეტად იყო, იცით? შემდეგ თქვათ, ცხელი ზაფხული სამი დღეს ხო არქეოლოგების ცხოვრებას ეხება და მათ იმას. მთელი ჩემი ამოცანა იმაში იყო, რომ მე თქვა ის ამბავი, რომ ის რაც უძვირფასესია ჩვენთვის, ის რაც ჩვენი წარსულია, ჩვენი ისტორია, რის გარეშე ჩვენ არაფერი არ ვართ, რომ ის ფილმის გმირს იმისი უკან მიწაში დაფლა უხდება. იმიტომ რომ საშუალება არ არის ის გამოიტანო, შეინახო და გმირი, მთავარი გმირი, ვისაც კახი კავსაძე ასრულებს. კვდება, ესე იგი, შეაკვდა ამ საქმეს, ესე იგი, დააყარა მიწა თავის აღმოჩენას და მოკვდა. მერე კოკოჩაშვილის კინემატოგრაფი დოკუმენტური კინოს გარეშე წარმოუდგენელია. ამბობს, რომ დოკუმენტური კინო ისეთივე შემოქმედებაა, როგორც მხატვრული კინო. აქაც უმთავრესია შინაგანი სიმართლე და შენეული, ავტორისეული დამოკიდებულება. ქრისტიანული კულტურა ერთ-ერთი ფაქტორი იყო, რამაც განაპირობა ერთიანი საქართველოს შექმნა. 70-იან წლებში, როდესაც სატელევიზიო ფილმების სტუდია შეიქმნა, განსაკუთრებით საინტერესო იყო ეს, ასე ვთქვათ, ავტორისეული დამოკიდებულება დოკუმენტურ ფილმებში. ყველა ჩემი ფილმი ამ თვალსაზრისით სწორედ ავტორისეული ფილმი იყო. და ახლაც ბოლო პერიოდში მე ავტორის დამოკიდებულების სხვადასხვა საშუალებით გამოხატვაზე ვფიქრობ ხოლმე. ყველაფერს, რასაც ჩვენ ვიყენებთ მხატვრულ კინოში, საერთოდ ხელოვნებაში, ყველაფერ იმას აქვს ადგილი დოკუმენტურ კინოშიც. ოღონდ მთავარია გამოიყენო ეს ისე, როგორც დოკუმენტურ კინოს ჩვენ. ნასახლარი 8000 წლის წინანდელი ნასახლარი გახლავთ. ეს არის ერთ-ერთი უადრესი მეოლითური ხანის ნასახლარი. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი აქ აღმოჩენილია კულტურული ვაზის წიწა და არის ასევე გარეული ვაზის წიწა. ეს ნიშნავს, რომ აი ვაზის დომესტიკაცია, მოშინაურება, აი აქ ხდება ზუსტად აი ამ კულტურის პერიოდში. გაუჯავდი ხილო. მერაბ კოკოჩაშვილი ჯერ კიდევ პატარა მსახიობი შეიყვარა მაყურებელმა. მიუხედავად რამდენიმე წარმატებული კინოროლისა, მისი შემოქმედებითი ცხოვრება საქმითაც და ფიქრითაც დღემდე სარეჟისორო ხელოვნებას დასტრიალებს. ამბობს, რომ დღემდე ქართული კინოს წარმატება ყველაზე მეტად ახარებს. ამ სფეროში არსებულ პრობლემებზე კი, რაც არც თუ ისე ცოტა, ყველაზე მეტად წუხს. ჩვენი ფილმების დედნები ჩვენ არ აგვაქვს. ეს ყველაფერი რუსეთშია შენახული. ამის ჩამოტანა აბსოლუტურად აუცილებელია. რასაგვირველია, საუკეთესო სახით უნდა იყოს ეს ჩამოტანილი და იმ სახით, რომ შესაძლებლობა იყოს საზოგადოებაზე იმ კარგი ფილმების ზემოქმედების განახლებისა. ამისთვის საჭირო არის მოსკოვიდან, რუსეთიდან იმ ფილმების ჩამოტანა. ეს დაახლოებით 700-მდე ფილმია, პლუს საქართველოს კიდე არსებული რაც ნეგატივი ჩვენ გვაქვს დოკუმენტური სატელევიზიო ფილმები, ყველაფერი ერთად ეს 1000-ზე მეტი ერთეულია, რომელმაც შეიძლება საოცარი ზემოქმედება იქონიოს საზოგადოებაზე. ქართული კულტურის ხელახლა აღორძინების აღვავების თვალსაზრისით. ქართული კულტურის აღორძინების უმთავრეს პრიორიტეტად ისევ და ისევ კინოხელოვნების განვითარებას მიიჩნევს. სახელმწიფოსა თუ ბიზნესის მხრიდან კინოხელოვნების ხელშეწყობას დღევანდელი დღის აუცილებლობად მიიჩნევს. რეჟისორის თქმით, დაარე და ყალბ კომერციულ პროდუქციას დაპირისპირებული მაღალი გემოვნების, ეროვნული და კულტურული ფასეულობების, თვითმყოფადი ღირებულებების მატარებელი ხელოვნება იყო, არის და იქნება ქვეყნის მომავლის გარანტი. ამის საუკეთესო მაგალითია ქართული კინო, რომელიც თავის პრინციპებს მტკიცედ ეფუძნება. ერთი პრინციპი ის არის, რომ ქართული კინო, ვინაიდან ქართული ეროვნული კულტურა და ხელოვნება არის უძლიერესი, უმდიდრესი, უძველესი, ამაზე არის დაფუძნებული. მეორე, ამ ქართულ კულტურაში და ისტორიაში, ისტორიულ ტრადიციაში ქართულ ხასიათს ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ჩვენი გმირები ფილმებში, ყველა ფილმში, აი რო გაიხსენოთ საუკეთესო ქართველი, სულ ყველა ქართველები არიან, ქართული თვისებების მატარებლები არიან. მესამე, ჩვენ გავიარეთ ძალიან კარგი სკოლა და გავიგეთ, რომ ხელოვნება არის ინდივიდუალური შემოქმედება და შენებური უნდა იყოს ის აუცილებლად. სხვანაირად გამეორება
არავის აღარ აინტერესებს. აი ყველაფერი ეს ერთობლიობა, შენი ეროვნულის არ დაკარგვა, ეს ყველაფერი გამოჩნდა ამ ფილმებში. Და ამიტომ იყო რომ დაიბადა საოცარი თაობა, ჩემი აზრით, რომელმაც თავისებურად ყველამ თავისთავადი ხელოვნება შექმნა. ამის შედეგი იყო რომ ქართული კინოს უკვე 80-იან წლებში ქართული კინოს ფენომენი უწოდეს. ქართული კინოს ფენომენი ამ ეროვნული საუნჯის შექმნა და პატრონობა იოლი არ არის. ეს თავის თავზეც არაერთხელ გამოსცადა. რეჟისორს მთელი ცხოვრება თავისი პრინციპები აქვს. მათი გატარება და დაცვათ შემოქმედებაში დღესაც მისი ცხოვრების მიზანია. მერაბ კოკოჩაშვილი ამბობს, რომ ისე არავინ და არაფერია სანდო როგორც დრო. ის ბუნებაში ყველაფერს ანანადგურებს, ან სამუდამოდ ტოვებს, დრომ თავისი სათქმელი უკვე თქვა. ამით რეჟისორი ბედნიერია. მერაბ კოკოჩაშვილის კინემატოგრაფი ქართული კინოს ფენომენის განუყოფელი ნაწილია. ოცდაორ მაის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ყველასათვის საყვარელი წმინდანის, წმინდა ნიკოლოზ საკვირველთმოქმედის ხსენების დღეს აღნიშნავს. გთავაზობთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტს. საკუთრებული წმინდანია წმინდა ნიკოლოზი. უპირველეს ყოვლისა არის კანონის არწმუნოებისა, ხატის სიმშვიდისა და გამოირჩევა წმინდათა შორის ღვთის მიერ მოძებული ძალა გაჩნია მას, რომ დაეხმაროს ხალხს და არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომ გულით სწხოვოს წმინდა ნიკოლოზს, აჭირვების ჯამს და არ დაეხმაროს. წმინდა ნიკოლოზი შეეწიოს ჩვენს უძლურებას. წმინდა ნიკოლოზმა თავისი სიყვარულით დაფაროს ჩვენი ცოდვები. წმინდა ნიკოლოზი შეეწიოს გაჭირვებულებს. წმინდა ნიკოლოზი იყოს ჩვენი მფარველი და საქართველოს მფარველი. ამინ. ჩვენთან არის ერთ. წმინდა ნიკოლოზი ერთ-ერთი ყველაზე თაყვანცემული წმინდანი გახლავთ. არა მარტო მართლმადიდებლურ საქრისტიანოში, არამედ საერთოდ მთელ საქრისტიანოში. და ამას რა თქმა უნდა თავისი დიდი საფუძვლები აქვს, იმიტომ რომ ის იყო სასწაულმოქმედი და განსაკუთრებით მისი აი წყალობელი ფუნქცია მხსნელისა და მხმარისა ჯერ კიდევ ამ ქვეყანაშიც, არა მხოლოდ იმ ქვეყნათ, არამედ ამ ქვეყნათაც ხელს უწყობდა იმას, რომ ადამიანებისთვის მისი თაყვანისცემა, მისთვის მიმართვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. პირველი ხატი ესე ფაქტურად წმინდა ნიკოლოზის გარდაცვალებიდან მალევე დაიწერა. წმინდანათაც არ იყო მასში შერაცხილი წმინდა ნიკოლოზი და წმინდა ნიკოლოზის გამოცხადებით იყო ესეთი კეთილმსახური ადამიანი თეოფანე, რომელსაც თავად წმინდა ნიკოლოზი გამოეცხადა და სთხოვა რომ ხაწერისათვის შეეკვეთა სამი ხატი: მაცხოვრის, ღვთისმშობლის და წმინდა ნიკოლოზის. და მართლაც თეოფანე შეასრულა წმინდა ნიკოლოზის ბრძანება და კურთხევა და დაწერა სამი ხატი. და ამ შემდგომ წმინდა ნიკოლოზის სურვილი იყო ასევე რომ პატრიარქსაც ენახა ეს ხატები და მთელ საეკლესიო კრებას. თეოფანემ თავის სახში დიდი დარბაზი მოაწყო და მოიწვია ეპისკოპოსი, პატრიარქი ეპისკოპოსები და პატრიარქი თანასე ბრძანდებოდა მაშინ კონსტანტინოპოლის პატრიარქად და მაცხოვრის ხატი მოილოცა, ძალიან მოიწონა. შემდგომ დედა ღვთისმშობლის ხატიც ასევე ძალიან მოიწონა და როდესაც ნახა წმინდა ნიკოლოზის ხატი, გაუწრა თეოფანეს, რომ ეს უბრალო ადამიანების შვილი აქ რატომ არისო მაცხოვრის და დედა ღვთისმშობლის გვერდზე? ეს ხატი არ შეიძლებაო რომ ამათ გვერდით იყოსო და
მოსთხოვა რომ ეს ხათი გაებძანებია სხვა ოთახში და დამწუხდა ძალიან თეოფანე, მაგრამ სხვა გზა არ ჰქონდა. შემდგომ პატრიარქი გაემგზავრა კუნძულზე და აი აქ მოხდა დიდი სასწაული, როდესაც ხომალდმა დამთქმა დაიწყო, ძალიან დიდ ტალღებში მოყვა, ფაქტიურად ამოტრიალდა და სთხოვა პატრიარქმა და მის თანხლებებმა უფალ სთხოვეს დედაღვთისმშობელ შეევედრეს. პატრიარქი მაინც ზღვაში ინთქმებოდა და მერე შემდგომ მოახსენდა წმინდა ნიკოლოზის მიმართ გამონათქვამი, რომელიც შეურაცხყოფდა წმინდა ნიკოლოზს და შენდობა სთხოვა წმინდა ნიკოლოზს და ამის შემდგომ გამოეცხადა წმინდა ნიკოლოზის ზღვაზე, ხელი ჩაკიდა და უთხრა, რომ აი ეს უბრალო შვილის თხოვნა დაგჭირდა, როდესაც აგერ ზღვის უსკუნში ირჩობიო და ძალიან დიდი სინანული გამოხატა პატრიარქმა და იმის შემდგომ, რა თქმა უნდა, მოხდა უკვე წმინდა ნიკოლოზის როგორც წმინდანად დაკანონება, წმინდა ნიკოლოზის წმინდანად შერაცხვი და მოყოლებული ხატი რო დაიწერა. იმის შემდგომ ესე გადმოცემით მოდის და ეს ჩვენ არ შეგვიძლია რომ რაღაც ზედმეტიან მომუმატოთ, არამე მოვაკლოთ. ის ახალგაზრდობაშივე მან დაარიგა თავისი სიმდიდრე, რაც კი გააჩნდა და გაიგო რომ ერთ კაცს სამი ქალიშვილი ყავდა, ვერ ათხოვებდა და იძულებული იყო საროსკიპოში გაეშვა ისინი და ღამე ჩუმად მოვიდა და გადაუგდო ჯერ ერთი გვარდრუცი ქროთი, მერე მეორე და მესამე ჯერ ამ კაცმა დაინახა და დიდი მადლობაც გადაუხადა და მას აი წმინდა ნიკოლოზს არ უნდოდა რომ იმეს ცოდნოდა ეს მისი აი ამ მოწყალების შესახებ. ამას მოყვა შემდეგ უკვე უფრო დასავლეთ ევროპაში აი ნიკოლაოსი, სანტა კლაუსის აი ეს ღამე ჩუმად მოსული და მოტანილი საჩუქრების ეს თემა აქედან განვითარდა, იმიტომ რომ ეს სანტა კლაუსი წმინდა ნიკოლოზია. ჩვენთან ტრადიციულად რაც გვაქვს ხატები ფაქტიურად არის ფეხზე მდგომი წმინდა ნიკოლოზი, ასევე არის წელზემოთ არის გამოსახული, რა თქმა უნდა სახარებით და არის ტახტზე დაბრძანებულიც. ეს სამი სახე არის ჩვენთან. ფაქტიურად მთელ სამართლმადებლოში წეგრი არის. ეს გამოსახულებები მაინც უფრო ვიცით ჩვენ სადღაც აი ხატმებრძოლეობის შემდეგ. ხა ეს არ ნიშნავს რომ იქამდე არ იყო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად აი განსაკუთრებით ცნობილია სინას წმინდა ეკატერინეს მონასტერში შემორჩენილი ხატები წმინდა ნიკოლოზის მისი ცხოვრების სცენებით, ეგრეთ წოდებული ნუ ცხოვრებიანი ხატები, ბიოგრაფიული ხატები, სადაც მისი ცხოვრების ამბებიც არის, სასწაულებიც არის. მე-11 საუკუნიდან მოყოლებული აი ატენის სიონის მოხატულობაში არის წმინდა ნიკოლოზის ფიგურა ეკლესიის მამათა რიგში, საკურთხეველში, აღმოსავლეთ აფსიდში და თითქმის ყოველთვის აი საკურთხევლის მოხატულობის აი ქვედა რეგისტრში, სადაც ეკლესიის მამები არიან გამოხატული, ну უკლებლივ თუ არა უმეტეს შემთხვევაში წმინდა ნიკოლოზის ფიგურა არის. მე-11 საუკუნით თარიღდება შემოქმედის ფირფიტას უწოდებენ, ეს არის ჭედური გამოსახულება წმინდა ნიკოლოზისა და ასევე 1030 წლის სვინაქსარში ხედავთ მის მინიატურას მისი გამოსახულებით. მაგრამ აი ცხოვრების სცენები თქვათ, აი ციკლი მისი ცხოვრებისა ნაკლებად არის და აი თქვათ ერთ-ერთი ასეთი ადრეული ნიმუში ამის არის კინცვისის მოხატულობა, სადაც ძალიან ბევრი სცენებია, თუმცა სამწუხაროდ ძლიერ დაზიანებული. აი ბევრი სცენა საერთოდ არ იკითხება, უბრალოდ ხვდებით განლაგების მიხედვით, რომ ეს ნამდვილად ამ ციკლის ნაწილი უნდა ყოფილიყო. იქ არის მისი აი ბავშვობის ამბებიც, როდესაც ის სანათლავში იდგა და როდესაც მე მისი განსწავლის სცენები, მისი მღვდლად კურთხევა, ეპისკოპოსად კურთხევა, მისი სასწაულები აი მების კერპების დამხობისა, აი კვიპროსის ხის მოჭრისა, სადაც ეშმაკეული იყო დაფუძნებული და არის ის სცენები შემორჩენილი, სადაც ეს სწორედ გადარჩენის ხსნის ესეთი მეოხების ფუნქცია არის, სამი ხედართავრის სცენა, სამი უდანაშაულოს გადარჩენის სცენა და სხვა. აი ზოგიერთი ну ახლა აი კაფიოთ ვერც ვიტყვით, შეიძლება ესეც იყოს ეს ერთ-ერთში თითქოს იკითხება ზღვა და ნავის მოხაზულობა, მაგრამ ფაქტია რომ აი ჩვენთან საქართველოში ერთ-ერთი აი ესეთი გაშლილი ციკლი არის აი ინცვისის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის დასავლეთ კლავში და საინტერესოა კიდე რომ ამავე მოხატულობაში საკურთხეველში გამოსახულნი არიან
აი ცენტრალურ ნაწილში საკურთხევლის წმინდა ნიკოლოზი და წმინდა სილიბისტრო რომის პაპი. Ну ეს უთუოდ და ეჯს გარეშია რომ ნიკეის პირველ კლებაზე მიუთითებს, ანუ მწვალებლობის წინააღმდეგარი მიმართული. საერთოდ ითვლება რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ყველაზე აქტიური მებრძოლი იყო მწვალებლობასთან და იმ პერიოდებში, როდესაც რაღაც მწვალებლობები ძლიერდებოდნენ წმინდა ნიკოლოზის თაყვანისცემა და მისი იმედით ყოფნა უფრო ძლიერდებოდა. არის ახალი შუამთის მოხატულობაში ჩართული ტაბაკინის მე-16 საუკუნის მოხატულობაში, არის თქვათ ანჩის ხატის მე-16 საუკუნის რამგულანში, აი სამი ქალიშვილის გადარჩენა, მაგრამ აი ესეთი გაბმული ციკლები ნაკლებად არის. არის თელი რიგი, რა თქმა უნდა, გამოსახულებები, ესე თქვათ, როგორც წმინდანის ხანდახან, აი მარიამისა და მამაცხოვრის თანხლებით, აი როგორც ხატი წარმოდგენილია, თქვათ, ასე არის გელათის წმინდა გიორგის მოხატულობაში, არის ნიკორწმინდის მოხატულობაში. ძალიან საინტერესო გამოსახულება არის უდაბნოს გარეჯის, უდაბნოს მონასტრის ერთ-ერთ პატარა ეკლესიაში, რომელსაც წმინდა ნიკოლოზს უწოდებთ, თუმცა ხა ძნელი სათქმელია როგორ იყო, მაგრამ ალბათ ეს სწორი დასახელება არის, იმიტომ რომ საკურთხევლის კონქშივე ანგელოზის გვერდზე, იქ არის მარიამის დიდება, ორი ანგელოზის თახლები და ანგელოზის გვერდზე, ესე იგი ჩართული ამ დიდების იდეაში არის ჩართული წმინდა ნიკოლოზის გამოსახულება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს განსაკუთრებული პატივი არის. ატენის გამოსახულება შეიძლება ჩავთვალოთ ერთ-ერთ ადრეულ გამოსახულებად, შემოქმედის ფირფიტა. ხა არის მაგალითად მე-12 საუკუნის ძალიან გლამაზი ხატი, მოჭედილი გარშემო მე-12 საუკუნის მიწურულით თარიღდება. არის უკვე უფრო გვიანი მე-15-16 საუკუნის ალავერდის ხატს უწოდებენ. იქ საყდარზე დაბრძანებული წმინდა ნიკოლოზი არის გამოსახული, ესეც ჭედური ხატი არის. ყველაზე ჩვენთვის მთავარი ტაძარი სვეტიცხოვლში წმინდა ნიკოლოზის ტაძარი არის ასევე და ეს კიდე უფრო ხას უსმენს წმინდა ნიკოლოზის აი ჩვენდამი ქართველი ხალხის სიყვარულს. ყინწვისის წმინდა ნიკოლოზი, ეს არის ნიკორწმინდის წმინდა ნიკოლოზი. ასევე გელათში არის, ხო, ვიცით, სამი ეკლესია არის, გელათის მთავარი შობის ღვთისმშობლის შობის ტაძარი არის წმინდა გიორგის და წმინდა ნიკოლოზის. ესეც შემთხვევით არ არის, რომ აი ამ ადგილას რატომ აი ამ ორი წმინდანის დედა ღვთისმშობელთან რატომ და აშენებულიყო ასევე წმინდა გიორგის და წმინდა ნიკოლოზის. ეს რა თქმა უნდა ხაზგასმა არის იმის, რომ წმინდა ნიკოლოზი საქართველოს ყოველთვის ძალიან აღიარებული იყო და ძალიან დიდ პატივისცემით და თაყვანისცემის საგანი იყო წმინდა ნიკოლოზი. წმიდათა შორის საკვირველო. დიდო სასწაულთ მოქმედო. მოწყალეო ჩვენო მამაო ნიკოლოზ. მე მდაბალი, მორჩილი შენი ილია მეორე. განგებითა და ნებითა ღვთისაითა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. ჩემი ერისა და ეკლესიის სახელით. შეგიურდები და გევედრები. უწინამძღვრე და მარად ჟამს იღავ მფარველი საქართველოს წმინდა ეკლესიისა და ქართველი ხალხისა. რათა ერსა ჩვენსა აწდა მარადის ქრისტეს გზითევლოს. მოგმადლე სარწმუნოება ჯეშმარიტი და სიყვარული შეუორგულებელი. დაგვიცევ ხილულ და უხილავ მტერთაგან, უწმინდურ ზრახვათა და უკეთურ საქმეთაგან. გვიხსენ ღვთისგმობისა და უარყოფისაგან, ამპარტავნებისა, შურისა და დიდების მოყვარეობისაგან, ურთიერთმტრობისა, განკითხვისა, ცილისწამებისა და ვერცხლის მოყვარეობისაგან, სიცრუისა, სიძულვილისა, ანგარებისა და ცუდმეტყველებისაგან. ჩვენ დღეს ამით გემშვიდობები. დასასრულს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემა კვირიაკეს ნახვა შეგიძლიათ როგორც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე, ასევე ინტერნეტ გვერდზე ერთსულოვნება.gr. გემშვიდობებით, ქრისტე ახსკა.